მოგესალმებით ყველას, დღეს ჩვენ გადავღებთ Brawl Stars და თუ მოგეწონებათ ვიდეო დაალაიქეთ, დააკვირდეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და დღეს ჩვენთან ერთად იქნება მოსე სკოტი, მიესალმე. მოგესალმებით მეგობრებო, აგი ჩემი სახელი. ო, ჩემი სახელი. და ხო და გამოიწერეთ მოსე სკოტის არხი, ძალიან მეგობრებო, მე ეხა გასული ვარ, არ შეიმჩნიოთ, მაგრამ მაინც ვჩვენებ. ხო. და დღეს გვექნება 13 ბოქსი რა, ცოტა არის. 11. 13. ხო, და გიორგიც იქნება ჩვენთან ერთად. პირველი ამბავს მე გავხსნი. კაი, მიდი. პირველი გიორგი ხსნის Big Box და Brawl Box. Mega Box-ი მე. პროსტა ინტერნეტი გვიჭედო ცოტა და Brawl Box და ამ Big Box და Brawl Box-აც გავხსნი. აი ესე გახსნი. მე ის Big Box-იც? არა, ეს Big Box-ი არა, Brawl Box. რატო აქ ძმა? ა? ეხა ტყუილები. ჯინი, ბრატ! ჯინი! ხო არ გადობ 62 ქოინზე დავაგდე ჯინი ჩვენი. მოდი აი შენ ორი გახსენი Big Box-ი და Brawl Box-ი და ამ სამს მე. ეგენ მეცი ჯინს. ჯინს, ოკეი. და ისევე. ჯინი მშვენიერია, უკვე მეექვსე ქრომატიკ ბრაულერი მყავს და ახლა არის ჩემი დრო Big Box-ი და დავაი, ეგ Big Box-ი. არა, მერე მე გავხსნი იმებს და ბიჭო, კიდე ეს და მერე მე გავხსნი იმას ვინც. მერე მე გავხსნი იმებს და მერე მე შენ გახსნი. ხო. მოდი გავხსნი. ვახ, გავედი შემთხვევით. მიდი. მიდი Brawl Box-ი და ამ ორ Big Box-ს მე გავხსნი ძმაო. რა ვიცი რა ის Brawl Pass-ი შენ მე ვერაფერი ვერ გავხსნი. აბა მოდი დავაგდე. არა. სამწუხაროდ არა, ციმციმა მეორე Big Box 68 არაფერი და აი ბიგი ბიგი მეთქი მეგა. არ კი და აუ ხუთი კლიკი. არა უშავს მეგობრებო, მაინც კაი ოპენინგი იყო. ო, აი 12 ყუთში მითიკ ბრაულერი ცუდი არ არის ხო, გავაძრიოთ ან ხო, პატარა ვიდეო იყო რა, ორწუთიანი. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ, დააკვირდეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და ხო, დღეს შეიძლება მაინკრაფტის მეორე ეპიზოდი დავდო, ასე რომ ყურადღებით იყავით და არ გამოტოვოთ და აბა ნახვამდის.